საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ფოთის მოსახლეობა შეხვდა დავით ბართლაძე მალთაყვის დასახლების პრობლემებს, რა ეცნობა მათ მოგვარებას დაპირდა. ადგილობრივების განცხადებით ძირითადი პრობლემა დასახლებაა დევნილების ნაწილში საკუთრების უფლების აღიარებასთან დაკავშირებით აქვს პრობლემა. პარლამენტის თავმჯდომარემ ფოთის ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძრის მშენებლობაც დაათვალიერა. წლევანდელ წელს ფოთში დაიწყო ძალიან ბევრი ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი. დაიწყო გაზიფიკაციის, წყალმომარაგების, ცენტრის განახლების პროექტები და ყველა ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, გარდა იმისა, რომ ალამაზებს ქალაქს და ეხმარება ადამიანებს, რომ იცხოვრონ უკეთეს პირობებში, პირველ რიგში მიმართულია სწორედ დასაქმებისკენ.